სისტემაში მეორე პირია, თუმცა მანამდე საკმაოდ აქტიურად იყო ჩართული ქვეყნის საზოგადოებრივ ცხოვრებაში, არასამთავრობო სექტორის აქტიური წევრის როლში. მის ბიოგრაფიულ მონაცემებში კონკრეტული საკონკურსო პროგრამაც ხვდება, რომელიც აქცენტს სწორედ ქალთა მეტ ჩართულობაზე აკეთებს. Тамар Чугошвили, საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე. Აქვს როგორც საჯარო, ისე არასამთავრობო სექტორში მუშაობის დიდი გამოცდილება. სხვადასხვა დროს გავლილი აქვს არაერთი საკონკურსო პროგრამა, მათ შორის 2015 წელს ჰარვარდის კენედის სკოლის ქალთა პოლიტიკური მონაწილეობის საკონკურსო პროგრამა ჰარვარდის მოედნიდან ოვალურ კაბინეტამდე. 2013-2014 წლებში იყო საქართველოს პრემიერ-მინისტრის თანაშემწე ადამიანის უფლებების დაცვისა და გენდერული თანასწორობის საკითხებში. არის რამდენიმე შრომის ავტორი, ფლობს სამართლის მაგისტრის ხარისხს თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტიდან და მაგისტრის ხარისხს სახელმწიფო მართვაში ჰარვარდის უნივერსიტეტის კენედის სახელობის სახელმწიფო მართვის სკოლიდან. Тамар Чугошвилия ჩემთან ერთად სტუდიაში. Тамар, დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად მადლობა მოწვევით. თქვენთან საუბარი ძალიან ბევრი მიმართულებით არის ჩვენთვის საინტერესო, მაგრამ რადგან ქალების ნარატივის დრო სამწუხაროდ არის შეზღუდული, ამიტომ ასეთ თამაშის წესს გთავაზობთ, ბლიც ინტერვიუს პრინციპი გქონდეს. ჩემი კითხვა, თქვენი პასუხი. თანახმად ხართ ამ თამაშის წესზე? დებატებისთვის სხვა პლატფორმები გვაქვს BMG-ს სიახში და იმედია იქაც გიხილავთ, ესე ვთქვათ, სხვა დროს. Первый, разец минда თქვენი კომენტარი სულ ახლა ხანს, ასე ვთქვათ, საქართველოს მორიგმა პრემიერმა განათლების, ასე ვთქვათ, მორიგი რეფორმა დაანონსა. Თუ გაქვთ იმედი, რომ სადღაცამდე მივალთ, ასე ვთქვათ, ამ პროცესში, იმიტომ რომ მუდმივად ვსაუბრობთ იმაზე, რომ განათლების რეფორმა გვჭირდება, მუდმივად ვიწყებთ რაღაცას და შემდგომ სადღაც შუაში ვტოვებთ და ისევ ახალი პრეზენტაცია გვჭირდება. ერთ-ერთი ყველაზე რთული სარეფორმო სფერო ნამდვილად აღმოჩნდა განათლების სისტემა, არამხოლოდ ამ ხელისუფლებისთვის, არამედ ყველა წინასთვის, საერთო ჯამში ასე ვიტყოდი. განათლების რეფორმის გარეშე აზრი არ აქვს არაფერს. პირდაპირ შემიძლია გითხრათ, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა არის ძალიან შეზღუდული რესურსებში და ჩვენი მთავარი რესურსი არიან ჩვენი მოქალაქეები, ადამიანები და სწორედ ამ ადამიანებში უნდა ჩავდოთ ინვესტიცია, ისევე როგორც მშობლები დებენ თავიანთ შვილებში ინვესტიციას, როდესაც მათ განათლებას აძლევენ, ისევე როგორც ჩემო მშობლებმა ჩადეს მაგალითად ჩემში ინვესტიცია, როდესაც განათლების მიღებაში ძალიან დიდი როლი შეასრულეს. ამიტომ სახელმწიფომაც ასევე სწორედ ამ პრინციპით თავარი ინვესტიცია ჩემი აზრით უნდა ჩადოს სწორედ მოქალაქეებში, სწორედ ახალგაზრდებში, მათ განათლებაში. თუ ჩვენ ამას არ გავაკეთებთ და თუ ვერ მოვახერხებთ რომ ეს ბოლომდე მივიყვანოთ, ჩვენ ვერც ეკონომიკის გამართვას ვერ შევძლებთ და ვერც ასე ვთქვათ ძალიან კარგი და ნათელი მომავლის ჩვენ ქვეყნისთვის მოტანას ვერ შევძლებთ. ამიტომ სწორია, როდესაც პრიორიტეტი განათლებაა, აუცილებელია, გარდაუვალია აქ ძირეული რეფორმების მოხდენა. მე ვფიქრობ, რომ პროგრესი წლების განმავლობაში ქვეყანას აქვს, მაგრამ ჩვენ გვჭირდება უკვე სრულიად სხვა ეტაპი, სხვა სტანდარტი, სხვა ხარისხის განათლება, ისეთი, როგორსაც იღებენ განვითარებული ევროპის ქვეყნებში, როგორსაც იღებენ ამერიკის შეერთებულ შტატებში. ეს ძალიან ამბიციური გეგმა არის, მაგრამ დროთა განმავლობაში ჩვენ აქამდე აუცილებლად უნდა მივიდეთ. მე იმედი მაქვს, იმედი რომ არ მქონდეს ძალიან პესიმისტური უნდა ვიყო, რომ არ მქონდეს იმედი, რომ განათლების სისტემაში ეტაპობრივად ის გარდატეხები რაც ხდებოდა დროთა განმავლობაში რაღაცა კონდიციამდე არ მივა, თუმცა ნამდვილად ვართ იმ სტადიაში, როდესაც სერიოზული სიახლეები გვჭირდება, ანუ ახალი სუნთქვა გვჭირდება ჩვენ იმისთვის, რომ ამ სისტემაში ცვლილება შევიდეს და უკეთესობა იყოს ძალიან თვალსაჩინო. იქიდან გამომდინარე, რომ სულ ახლა ხანს დაიმართა ეს პრეზენტაციაც, გადია ჩვენც გვჭირდება, რომ ასე ვთქვათ, შევხედოთ რა არის ის კონკრეტული რამაც სწორედ, აი რაც განსხვავებული უნდა იყოს და რაც ის გარდატეხა უნდა მოიტანოს, რაზეც თქვენ საუბრობთ. იბერიას кейსზე მინდა თქვენი პოზიცია და თქვენი დამოკიდებულება მაინტერესებს. რა ტიპის საქმესთან, რა ტიპის საქმეა ეს? ეს არის, ესე ვთქვათ, ბიზნესზე ზეწოლა, თუ ეს არის, ესე ვთქვათ, ბიზნესის არაკეთილ სინდისიერება, იმიტომ რომ მას არ უნდა რომ დაუშვათ ბიუჯეტში გადაიხადოს გადასახადი. კი. ეს ამ თემასთან დაკავშირებით ჯერ კიდევ არსებობს კითხვები და ამ კითხვებზე გვჭირდება პასუხები. გამოძიება, რომელიც დაიწყო გუშინ წინ, ორი დღის წინ, დაგვეხმარება ყველას, რომ სრული ინფორმაცია მივიღოთ და მე უფრო ადვილი იქნება შეფასება. იმის შემდეგ, რაც უჩა მამაცაშვილმაც გამოთქვა სრული იმასთან დაკავშირებით, რომ და ამის შემდეგ უკვე დაიწყო. მხარემ გამოთქვა, ასე ვთქვათ, სრული, რომ გამოძიება დაიწყოს. ჩვენ გვაქვს ერთის მხრივ, ჩვენ ვისმენთ ტელეკომპანიის წარმომადგენლებისგან და მათი მფლობელებისგან, რომ გადასახადები
ხელისუფლებები, ასე ვთქვათ, გადახდაში სახელმწიფო შეღავათებს არ უკეთებს და ამას აკეთებს, იმიტომ რომ რაღაცა გარკვეულიზე გავლენა მედიაზე მოახდინოს, მაგრამ ეს არის პირიქით, რომ საკმაოდ მსხვილი ბიზნეს კომპანია, რომელმაც დააგროვა ძალიან ბევრი გადასახადი და დღეს ყველაზე დიდი ვალი აქვს სახელმწიფო ბიუჯეტის 51 მილიონი, ამ გადასახადს არიხდის და ამბობს, რომ თუმე მომთხოვთ გადასახადს, მე ვიტყვი, რომ თქვენ მე მართნოთ ტელევიზიას და ეს ამიტომ ხდება. თუნდაც ამ კონტექსტში თამათ თუ არა, თუნდაც სახელმწიფოს, როგორ ვთქვა, ბრალს, ასე რომ ვთქვა, თუ კი ნამდვილად მისცა შეღავათები, შერჩევითა ვთქვა, თუნდაც ომეგაჯგუფს, თუნდაც იმ მოტივით, რომ აი დაუშვათ ადგილობრივი, ხო, ანუ როგორ არის ეს ის სახელმწიფომ რომ ხელი შეუწყოს მაგალითად ბიზნეს და მისცეს შესაძლებლობა, რომ მაგალითად დამატებითი დრო დაუმატოს, ასე ვთქვათ, იმისთვის, რომ გადახდა შეძლოს ან ასე შემდეგ, ასეთი მოლაპარაკებები რომ იყოს, ეს არის ნორმალური, ეს ხდება და ძალიან ნორმალური რამ არის. მეორე არის, რომ კომპანია თვითონ ამბობს, რომ ჩვენ გვინდა კიდევ უფრო ბევრი შეღავათ, ჩვენ გვინდა ძალიან ბევრი შეღავათ. მიუხედავად იმისა, რომ ეს შეღავათები მათ ჰქონდათ, მე როგორც მაქვს ინფორმაცია, ჩემს ხელთან არსებული ინფორმაციის თანახმად, იმის ნაცვლად, რომ გადასახადების დაფარვა დაეწყო, გადახდა ამის ნაცვლად დააგროვა კიდევ უფრო მეტი გადასახადები ამ კომპანიამ. ეს არის ჩემ ხელთან არსებული ინფორმაცია. ჩვენ ისინი ამბობენ, რომ ჩვენ გვჭირდება კი გვაქვს გადასახადი, ნამდვილად დავაგროვეთ, ნამდვილად გვმართებს სახელმწიფოს და თუ კომპანიები განსაკუთრებით ისეთი კომპანიები, რომლებიც სიგარეტს ყიდიან და მსხვილ ბიზნესში არიან, ისინი თუ გადასახადს არ გადაიხდიან, მაშინ სახელმწიფომ რითი უნდა დაფაროს პირველადი საჭიროებები, ხო? პენსია, ხელფასი და ასე შემდეგ. მინდა რომ მკითხოთ, რაც ერთგვარი ასე ვთქვათ, ესეთი ინტერპრეტაცია მიიღო თქვენმა ნათქვამმა, რომ შეიძლება ეს იყოს 5 წლის წინანდელი, ესე ვთქვათ, ჩანაწერები. კაფიოდ ვთქვათ და გავაგებინოთ მაყურებელს, რა არის ამ შემთხვევაში თამარ ჩუგოშვილის პოზიცია, თუ კი ავთენტურობა დადგინდება ამ ჩანაწერების, აქვს რაიმე მნიშვნელობა 5 წლის წინ მოხდა ეს თუ ეხლა? პირველში მე თქვენს ეთერში გავაკეთე განმარტება ჩემ ნათქვამთან დაკავშირებით, ჩემს არასწორ ნათქვამთან დაკავშირებით და მე არ მერიდება ამის თქმა, რომ მქონდა არასწორი წარმოდგენა იმასთან დაკავშირებით, რომ ძველ ჩანაწერებზე იყო საუბარი და საერთოდ არ მსხვენი ამის თქმა, რომ ჩემი მხრიდან იყო ეს შეცდომა, ამას ვაღიარებ და თქვენს ეთერში თქვი პირველად და გუშინ ასევე ბატონ არჩილ გამზარდიასთან მქონდა ჩართვა და იქაც გავიმეორე. არ ვიცი როდინდელი არის და არც აქვს ამას მნიშვნელობა, როდინდელი არის. როდინდელიც არ უნდა იყოს, გუშინდელია ერთი თვის წინანდელი თუ ორი წლის წინანდელი, როდინდელი ჩანაწერიც არ უნდა იყოს, ავთენტურობაც არის დასადგენი, მთლიანობაც არის დასადგენი და მთლიანი კონტექსტიც ამ საუბრის არის დასადგენი და შემდგომ უკვე კავშირი ტელევიზიასთან. ეს ბუნებრივია, რომ აუცილებელია, თუ ნორმალურ და დემოკრატიულ საზოგადოებაში ვცხოვრობთ, ეს დადგენა არის აუცილებელი და ძალიან კარგია, რომ გამოძიება დაიწყო, იმიტომ რომ გამოძიების მეტი ამას ვერ დაადგენს ვერავინ. ვერც მე, ვერც თქვენ და ვერც ნებისმიერი სხვა ჟურნალისტი, იმიტომ რომ გამოძიებისაგანი არის ან პოლიტიკოსი. გამოძიებისაგანი არის, რომ ექსპერტიზები ჩაატაროს, დაკითხოს პირები ასე შემდეგ და გვითხრას საბოლოო ჯამში დასაბუთებულად რეალურად რას ქონდა ადგილი. დიახ, ადამიანის უფლებების კუთხით რომ არ გკითხოთ, შეუძლებელი იქნება, იმიტომ რომ თქვენ სახელს უკავშირდება, ესე ვთქვათ, ზოგადად ადამიანის უფლებების დარგში, ესე ვთქვათ, პირველი მნიშვნელოვანი სტრატეგიის შექმნა და ასე შემდეგ. ზაზა სარალიძის საქმეზე მინდა რომ მკითხვა დაგისვათ. კვლელობა გვაქვს მკვლელის გარეშე. აი ეს არის ვითარება და საპარლამენტო კომისია, რომელიც ესე ვთქვათ, ცდილობდა გარკვეული ესე ვთქვათ სინათლე შეეტანა ამ მე წმინდა პოლიტიკური შეფასებები ამ შემთხვევაში არ მაინტერესებს, მაგრამ მაინტერესებს ის ესე ვთქვათ, რამდენად სწორია მოლოდინი საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის მიმართ, რომ მან უნდა დაადგინოს მკვლელი. პირველ რიგში ეს საქმე ძალიან ძიმე საქმეა ემოციურადაც, პოლიტიკურადაც და ყველა კუთხით, აბსოლუტურად. ანუ ადამიანურადაც ძალიან რთული საქმეა, როდესაც ადამიანს მშობელს შვილი გარდაეცვლება და შემდგომ გარკვეული სირთულეების გავლა უწევს უკვე გამოძიების პროცესში, ეს რა თქმა უნდა ძალიან ძიმე არის ჩემთვის ემოციურადაც. რაც შეეხება საქმიან ნაწილს, ასე ვთქვათ, საგამოძიებო კომისიას, მე ვიყავი მომხრე საგამოძიებო კომისიის შექმნის და მე ვიყავი მომხრე ასევე ოპოზიციისთვის უმრავლესობის მიცემის ამ კომისიაში. ერთადერთი მიზეზის გამო, იმიტომ რომ ამ საქმეში არ უნდა დარჩენილიყო დაფარული არაფერი და თუ ამისთვის საჭირო იყო, რომ ჩვენ
ჩვენ თვითონ კი არ გაგვეგრძელებინა ეს პროცესი, არამედ მიგვეცა ოპონენტებისთვის, რომლებიც ყველაზე მძიმედ გვაკრიტიკებდნენ ამ თემასთან დაკავშირებით, მათთვის მიგვეცა ყველა ინსტრუმენტი ამ გამოძიების პროცესში და სწორედ მათ გამოერკვიათ თუ ვინმე რაიმეს დაფარვა სწილობს. თუმცა საბოლოო შედეგთან დაკავშირებით მაინც ეს უფრო გახლეჩილია. ეს მოდით პირველ რიგში თვითონ კომისია როგორი მუშაობა და რა შედეგი დადო ამაზე ვიტყვი. ძალიან მოკლედ ბლიც გვაქვს, მაგრამ ძალიან სწრაფად მოკლედ შევეცდები. ოპოზიცია მოითხოვა უმრავლეს შექმნა კომისიის შექმნით, მოითხოვა უმრავლესობა, მივეცით უმრავლესობა, მოითხოვა თავმჯდომარე, მივეცით თავმჯდომარე, მოითხოვა მდივანი, მივაცით მდივანი, მოითხოვა მასალები, მივეცით მასალები, მოითხოვა პირების დაკითხვა, ყველაფერი მივიდა, ვისი დაკითხვაც მოითხოვა, ხო? ანუ ყველაფერი აბსოლუტურად რაც კომისიას ჭირდებოდა იმისთვის, რა და ოპოზიცია სამ შემთხვევაში ჭირდებოდა იმისთვის, რომ ემუშავა მქონდათ, ყველანაირი პირობა ჰქონდათ ამისთვის შექმნილი. კომისიამ შექმნა თვითონ ჩემი აზრით არასწორი მოლოდინი, იმიტომ რომ მათ შექმნეს ორი რაღაცის მოლოდინი. ერთი იყო რომ ერთი ლეგიტიმური, ასე ვთქვათ, რაც კომისიას უნდა გაეკეთებინა, რომ თუ ვინმე სახელმწიფოს მხრიდან ჩაიდინა დანაშაული, ხელი დააფარა მკვლელის გამოვლენას, ეს უნდა დაედგინა კომისიას. ეს იყო ლეგიტიმური ამოცანა. მეორე მოლოდინი, რომელიც ჩემი აზრით არ უნდა შექმნა კომისიას, მაგრამ თვითონ ოპოზიციამ შექმნა ეს მოლოდინი, რომ მათ უნდა ეპოვათ კვლელი. ვერც ერთი მოახერხა ამ კომისიამ და ვერც მეორე. ეს საკამათო თემა, მე ამ ამაში არ შევდივარ. უბრალოდ მე ვფიქრობ, მე მინდა გკითხოთ, რომ აი გვესმის ჩვენ დამოკიდებულებები, ხო, ერთ-ერთი პოლიტიკოსის განცხადება მოვისმინე ამას წინ, როდესაც ამბობს, რომ ზაზა სარალიძემ უნდა განაგრძოს, ესე ვთქვათ, სოციალური, ასე ვთქვათ, ცხოვრება და უნდა ჩაება სკოლაში არსებული პრობლემების მოგვარების საქმეში. ჭირდება თუ არა რაღაც გარკვეული ემპათია თუნდაც და არის თუ არა ეს აი ამ გადაცემის ნაწილიც, ანუ არის თუ არა ეს რაღაც ემპათიური დამოკიდებულება ამ ადამიანის მიმართ აუცილებელი. აი ეს უნდა რომ ამ გადაცემამ თქვას. კითხვები პასუხებზე. კომისიის მუშაობით კითხვები, მის კითხვებს პასუხები არ გაეცა. მე მაქვს ესეთი განცდა. მე მგონი რომ კომისიამ მას რაც ჭირდებოდა რომ დაენახა ის რომ ზუსტად ამ იცოდეს ვინ მოკლა მისი შვილი და ზის თუ არა ის ციხეში კონკრეტულად ის ადამიანი. თუმცა ფაქტია რომ არ იცვლება არაფერი და ის დღეს ისევ ქუჩაში. ეს არის ამას ვამბობ ზუსტად. ზაზა სარალიძისთვის ეს საქმე არ არის დამთავრებული და ეს არის მთავარი, იმიტომ რომ ეს უკვე გამოძიების კომისიამ თავის ნაწილი გააკეთა, გამოძიება მეორე ინსტანცია, სააპელაციო სასამართლო, უზენაეს სასამართლო, ჩვენ ეს ყველაფერი დარჩენილი გვაქვს, წინ არის ეს ყველაფერი ამ ადამიანს არ მიუღია კითხვებზე პასუხები და უნდა მიიღოს. კი ბატონო, და ნახოთ იმედია მიიღებს ამ ემპათიის ნაწილი აბსოლუტურად. მე თანხმობთ, რომ აუცილებელია და ასეციუად საუბარი რომ სკოლის ცალსახად რაზეა საუბარი. სკოლის პრობლემების მოგვარებაში ჩაება თამაში. ძალიან დიდი მადლობა და მის ემოციების სრულად გასაგები. უმრავლესი მადლობა. ანგელა მერკელის ვიზიტი შედგა იმ პერიოდში, როდესაც BMG არ იყო, ესე ვთქვათ, სატელევიზიო ეთერი არ ჰქონდა. პირველ რიგში ცხადია, მინდა დაგისვათ კითხვა, რა შედეგი მივიღეთ ქალბატონი კანცლერის საქართველოს ვიზიტის შემდეგ? რამდენიმე კუთხით იყო მნიშვნელოვანი მისი ჩამოსვლა. პირველ რიგში ევროკავშირში გერმანია თამაშობს უმთავრეს როლს და ჩვენ ეს ყველამ ძალიან კარგად ვიცით. იქნება ჩვენი ინტეგრაციის საკითხები, იქნება ასე ვთქვათ უვიზოზე მუდმივად საუბრის რომ პრობლემა არ შექმნას ასე შემდეგ. ეს თემა თუ იქნება ნატოში, მათ შორის ნატოში გაწევრიანებაც, აქაც გერმანიას აქვს ძალიან დიდი როლი, თუმცა ევროკავშირში აქვს მთავარი როლი ასე ვთქვათ რამდენიმე სხვა ქვეყანასთან ერთად. ის რომ გერმანიის კანცლერი თავად ჩამოდის და თავად ხედავს თავისი თვალით ჩვენს პრობლემებს, როგორიც არის მაგალითად ოკუპაციის პრობლემა, როგორიც არის საოკუპაციო ხაზი. თუმცა ოკუპაციის სიტყვის თქმა მას გაუჭირდა მაინც და მადლობა აქედანაც იმ სტუდენტს, რომელმაც ეს ვთქვა მაინც ეს ვთქვა აქმევინა. მეც ვეცდები ამ გერმანიის კანცლერს, რომელიც გერმანიას აქვს მოზომილი პოზიცია, ასე ვთქვათ, და ძალიან მნიშვნელოვანი იყო სწორედ ის, რომ თავის თვალით ახა რომ ოკუპაცია, საქართველოს ტერიტორიების ოკუპაცია, ეს არ არის თეორიული საუბარი, არამედ ეს არის მუდმივი ტკივილი ჩვენი ქვეყნის, ეს არის მუდმივი ტანჯვა, ძალება, იმიტომ რომ შემდგომ პუტინთან შეხვედრის შემდგომ დაუშვათ საქართველოს საკითხი იქ არ უხსენებია, ხო, ამ შეხვედრაზე. აი ჩვენ რა გვაჩვენებს იმას, რომ მიხვდა რომ ეს ნამდვილად პრობლემაა და არ შეიძლება ასეთი პრობლემა იყოს თავისუფალ სამყაროში. ერთის მხრივ არ უნდა გქონდეს ხოლმე იმის მოლოდინი, რომ
ერთი ვიზიტით უცებ გადატრიალდება სამყარო და მეორე დღეს ნატოში მიგუღებენ, ევროკავშირში მიგუღებენ და გლობალური პოლიტიკა გადაეწყობა საქართველოს გარშემო, შეიძლება ეწყინოს ბევრ მოქალაქეს, მაგრამ რეალობა ეს არის და ცოტა რეალისტებიც უნდა ვიყოთ. ესე არ მოხდება, ერთ დღეში არ გადატრიალდება გლობალური პოლიტიკა და უცებ არ იტყვიან, რომ მოდით ყველაფერს, რაც აქამდე პოზიციები ქონდა, ყველაფერს შევცვალოთ, ასე ვთქვათ და ეხლა უცებ გადავეწყოთ საქართველოს გარშემო. ეს სამწუხაროდ ასე არ იქნება, მაგრამ მნიშვნელოვანი არის ის, რომ თვითონ იმ ადამიანებს, რომლებიც არიან უმაღლესი გადაწყვეტილების მიმღები პირები, რომელთა ხელშიც დიდწილად შეიძლება ჩვენი ბედის განსაზღვრის საკითხი იყოს, მეტად ქონდეთ იმის შეგრძნება, ჩვენ რა როლს ვასრულებთ აი ამ გლობალურ პოლიტიკაში, რა გვიჭირს და ის შეგვიძლია მათ გვერდით ვიყოთ და რა შეგჭირდება მათ გვერდით. აი ამ კონტექსტში და იმ კონტექსტში, რომ დეკლარირებულად ქართული ოცნება ამბობს, რომ ჩვენი კურსი არის ევროატლანტიკური ინტეგრაცია, რომ მიდივართ აქეთ და ასე შემდეგ, ხო? ხო ბატონი სალომე ზურაბიშვილის როლზე მინდა გკითხოთ და თან ხვდება თუ არა ქალბატონ სალომეს ბოლოდროინდელი განცხადებები, რომლითაც ალბათ თქვენს ნანახი გაქვთ და ალბათ თქვენს გული გწდებათ, რა გამოხმაურება აქვს ამას რუსული მედიის მხრიდან, როგორ ესე ვთქვათ აჭრელებულია გაზეთების სათაურები, რომ თურმე ესე ვთქვათ საქართველომ დაიწყო ომი, გაისროლა პირველი ტყვია და ასე შემდეგ. თქვენი ღირებულებები და რამდენად ეხმარება იმ დღის წესრიგს, რა დღის წესრიგიც? კი ბატონო, გარკვეული განცხადებები, რომელიც ამ კონტექსტში იყო გაკეთებული, იყო დამოუკიდებელი საზოგადოებისთვის. მე ვფიქრობ, რომ ქალბატონმა სალომემ უფრო ნათლად და მკაფიოდ უნდა ასე ვთქვათ ასახათ თქვას მისი პოზიცია რა არის, იმიტომ რომ სხვადასხვა ვერსიები მოვისმინეთ, ასე ვთქვათ, მისგან გაჟღერებული ამ საკითხთან დაკავშირებით. ჩემი პოზიცია არის ცალსახად ერთი. ჩემი პოზიცია არის ის, რომ საქართველო არც შეიძლება ახლა საუბარი დაიწყოს იმაზე, ვინ დაიწყო ომი და ასე შემდეგ. ომი დაიწყო რუსეთმა, აგრესორი არის რუსეთი, ოკუპანტი არის რუსეთი და საქართველო არის ცალსახად მსხვერპლი. როგორ დაიგეგმა, ვინ რა როლი შეასრულა ამ ყველაფერში, ეს ძალიან შორწაგვიყვანს ეს დისკუსია და ჩვენ ქვეყანას ეს დისკუსია არ ჭირდება. ეს არის ჩემი პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით. კითხვები არ არსებობს, მათ შორის ჩვენი პარტნიორებისთვისაც არ არსებობს კითხვები. იყო გარკვეული დასკვნები იმ დასკვნებში, შეფასდა რაღაცები, მაგრამ ჩვენ საპრეზიდენტო კანდიდატია, ასე გამოვიდა. კი, ჩვენ უჭერთ ჩვენი პოლიტიკური ძალა მიიღო გადაწყვეტილება, რომ მისთვის ხარი დაჭირა, ამიტომ კარგი იქნება თუ ის, ასე ვთქვათ, ჩემი პოზიცია არის, ასე ვთქვათ და იმედი, რომ საბოლოოდ, ასე ვთქვათ, ისეთ განმარტებას გააკეთებს ამ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც კითხვებს მოხსნის, მაგრამ ჩემს პოზიციას და გუნდის პოზიციას გეუბნებით. ომი დაიწყო რუსეთმა, ოკუპანტი არის რუსეთი, აგრესორი არის რუსეთი და საქართველო არის მსხვერპლი და ამას წალი არ გაუვა. ძალიან დიდი მადლობა, კიდევ ერთი ძალიან მართლობლის კითხვას დაგისვამთ. მაკეინის, ასე ვთქვათ, დაკრძალვის ცერემონიალზე იყავით, შტაბის ჭრილებები მითხარით და ფიქრობთ თუ არა, რომ აღმასრულებელი ხელისუფლებიდან მაინც უნდა ყოფილიყო ვინმე წარმოდგენილი, ასე ვთქვათ, იმ ადამიანის დაკრძალვაზე, ვინც მაშინ თქვა ის ცნობილი ფრაზა, რომ დღეს ჩვენ ყველანი ვართ ქართველები. ხო, ჩემს წასვლას ეს გეორგვარი გამოხმაურება მოყვა, ნაწილი ფიქრობდა, რომ საერთოდ არ უნდა წასულიყავი და ამაზე იყო გაღიზიანებული ნაწილი. კი, იყო ასეთიც, ნაწილი ფიქრობდა, რომ ბევრად უფრო, ანუ სხვა ადამიანები უნდა ყოფილიყვნენ წასულები, თუმცა ჩემთვის პატივი იყო, რომ ყოფილიყავი დაკრძალვის ცერემონიალზე და ეს იყო ძალიან მცირედი ჟესტი, ასე ვთქვათ, პატივისცემის და მადლობის გამოხატვის ამ ადამიანის მიმართ, რომელიც მიმაჩნია, რომ ყოველთვის იყო საქართველოს გვერდით, არასდროს არ ეზარებოდა, რომ ჩვენი თემები დღის წესრიგში წამოეწია და ეს არის ერთი, საქართველოსთან მის დამოკიდებულება, მაგრამ მეორე არის, რომ თვითონ იყო ის ძალიან დიდი პოლიტიკოსი ამერიკის შეერთებული შტატებისთვის. მიჭირს მეორე ასეთი ვინ არის თქვა, იმიტომ რომ ის გარკვეულთა ეპოქის და გარკვეული პოლიტიკური ღირებულებების მატარებელი იყო თვითონ ინდივიდუალურად და მე ვფიქრობ, რომ დიდი დანაკარგი არის მათთვისაც და ჩვენთვისაც დიდი მეგობარი დავკარგეთ. ამიტომ მე შემიძლია მხოლოდ გითხრათ ის, რომ ჩემთვის იყო პატივი იქ ყოფნა, შეიძლება ეს ფერს არ მოეწონოს, მაგრამ ეს ნამდვილად ასეა. მე ასე ვფიქრობ, მე ვფიქრობ, რომ საქართველო უნდა ყოფილიყო იქ წარმოდგენილი და ჩემთვის პატივია, რომ მე მერგო მეცნაცილად მისი წარმოდგენა. იყო ის რანგი, რაც
Shopping, so good chance, super serious. Let it be a bit details. So, you got with Ningamar Joba. Elena Gamar Joba, you really should mean the get her moms on her narrative. Someone is sample. She had check her Instagrams. Es applicatia, old Twitter, the Bada, Ahla, Mushops, Autonomy, Applicatia, the Romanids, Kankot Milik, Nebam, Holod, Shopping is twist. Statistic or at Key Android is twist. Agnishnal, Social, Ruxelshi, Utsta, Huti, Milioni, Companiaris, Registry Rebule, Maturiske, Ratmondaris, Cartuli, Brendabit. Nini, Mrokos, Twitch, Shans Kraus, Cartuli. Company chats early. It's a map at the sort of swam rude of Thames Magram, Shen Mertobichem Spiral Calabis narrative shame, 20 Gundi selfies Guruhar, Agia Rebuli, and Arginarum Shem with the studio. She selfie got a big Instagram set out of trust. Time for that telephonic Macta Motive. Sanam Ninim, Chung and Modis may get quit him informative rats, Ninim Shaggy Grovata, Ninsunda at Quantis, Instagram is Applicatia, Business Plus Art House, Scottish Oris, Facebook. Romans Instagram, Ikida, Isitin Archunep, some politicas, the arts is Akali Applicatia Ikneba, Passiani, well as with some reclamas canat houseps, Shade Leba, Indian shopping tagigamoiganos, Ramden Sats, Moisurwebs, Nini Shemoguer, Tamat Kongi, what shopping Instagram is a heart terrible. I'm going to go to the Instagram. Shopping center, she was saying.